კორონავირუსი და გაუქმებული რეისები მილანის მალპენზას აეროპორტში არც ერთი სარეგისტრაციო დახლი არ მუშაობს. სარიელია როგორც აეროპორტის შიდა, ისე გარე პერიმეტრის სტრატეგიულ ობიექტზე მხოლოდ დაცვის თანამშრომლები იმყოფებიან. პანდემიის გამო გაუქმებულია ფრენები აზიის აეროპორტებშიც. უჩვეულო სიხალვათია პეკინის, ტოკიოს და სამხრეთ კორეის საერთაშორისო აეროპორტებში. საღამომშვიდობისა იმედი მოვლენათა ეპიცენტრში პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახალ ამბებს ხატი ახვათაძე და ლევან ჯავახიშვილი გაგაცნობთ. საღამომშვიდობის. ყველა ტიპის სესხის 3 თვით გადავადდება. პრემიერმა მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა წარმოადგინა. ფონდმა ქართულ მზადყოფნა გამოხატა. საჭიროების შემთხვევაში სახელმწიფოს იმ მოცულობის ფინანსური რესურსი გამოუყოს, რომელიც ვირუსის გავრცელებისგან საზოგადოების დასაცავად იქნება საჭირო. მოქალაქეების შემდეგ იზოლაციას დაექვემდებარება მიმოქცევიდან შესული ფულიც. ამ რეჟიმში გამწესებულ ადამიანებს კი შინაგან საქმეთა სამინისტრო დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ერთად აკონტროლებს. რა პირობებში გადიან მოქალაქეები კარანტინის პერიოდს? წყალტუბო, საჩხერე, აბასთუმანი, გონიო, თბილისი. ქვეყანაში 7 ასეთი ცენტრი მოქმედებს. ელექტრონული წიგნები უფასოდ, ლიტჯიზე სასურველი ლიტერატურა 1 თვის განმავლობაში უსასყიდლოდ იქნება ხელმისაწვდომი. COVID-19 და საქართველოს თამარ მერაბიშვილი ბოლო მონაცემებს ინფექციური საავადმყოფოდან გაგვეცნობს. გადავადებული საბანკო ვალდებულებები და ფული კარანტინში. სოფობერიძე ეროვნული ბანკის ბოლო გადაწყვეტილების შესახებ ისაუბრებს. ქართულ უპრეცედენტო ინიციატივა და მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა ნატა მახვილაძე ამ თემით რამდენიმე წუთში. ჩინეთში ბოლო 24 საათის განმავლობაში მხოლოდ 8 ახალი შემთხვევა აღინიშნა. უფრო მეტი ადამიანი განიკურნა, ვიდრე დაავადდა სამხრეთ კორეაში. ეს ის ორი სახელმწიფოა, საიდანაც COVID-19 დაიწყო და სადაც პირველად გავრცელდა. იტალიაში კი მხოლოდ 24 საათის განმავლობაში 189 ადამიანი გარდაიცვალა. პირველი ლეტალური შედეგია უკრაინაში, რომელმაც საზღვრები ჩაკეტა. პირველი დადასტურებული ფაქტია გაეროში. ვირუსი დაუდგინდა ბრაზილიის პრეზიდენტს, იზოლაციაშია რუმინეთის მთავრობა სრული შემადგენლობით. სახლიდან ტვიტერით მუშაობს კანადის პრემიერ-მინისტრი. კარანტინშია ჰოლივუდის ვარსკვლავი ტომ ჰენქსი ცოლთან ერთად. ბოლო მონაცემებით მსოფლიოს 133 სახელმწიფოში 129,630 ადამიანია ინფიცირებული, 5,120 გარდაცვლილი და 70,729 გამოჯანმრთელებული. საქართველოში ახალი შემთხვევა არ გამოვლენილა. ბოლო მონაცემებით 25 ფაქტია დადასტურებული. ინფექციურ საავადმყოფოსთან მუშაობს თამარ მერაბიშვილი და ის ახლა პირდაპირ ეთერშია. თამარ, რა სიახლე გვაქვს დღის ბოლოს? საქართველოში კორონავირუსით დაინფიცირებულია მხოლოდ 25 ადამიანი, 25 ადამიანიდან 22 პაციენტი მკურნალობას გადის თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში, 3 ადამიანი კი საჩხერის საავადმყოფოში. 22 ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომლებიც გადიან თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში მკურნალობას, 20-ის არის დამაკმაყოფილებელი, 2-ის კი შედარებით უფრო მძიმე. დღეს ინფექციური საავადმყოფოდან 17 ადამიანის ანალიზები წაიღეს ლუგარის ლაბორატორიაში და მათი პასუხები მედიისათვის ხვალ გახდება ცნობილი. დღის განმავლობაში და გუშინდელი ჩატარებული ტესტების პასუხებით ახალი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. 11 დილას აღებული იქნა, რომლის პასუხებს ახლა ველოდებით და დღის მეორე ნახევარში აღებული იქნა კიდევ 7 პაციენტზე ტესტირება. ანუ ჯამში დღეს აღებულია უკვე 17 პაციენტზე ტესტი. ვნახოთ შედეგები ალბათ მალევე იქნება. არსებული სიტუაცია სტაბილურია. საღამოს მონაცემებით არც ერთი პაციენტის მდგომარეობა არ გაუარესებულა, დაავადება არც ერთთან არ პროგრესირებს. როგორც უკვე გითხარით, 25 ადამიანი არის საქართველოში კორონავირუსით დაინფიცირებული, 314 ადამიანი იმყოფება კარანტინში, 58 კი სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ. კარანტინში იმყოფებიან აჭარაში, იმერეთში, აბასთუმანში, გორში, გორის სამხედრო ჰოსპიტალში იმყოფება 49 ადამიანი, აქედან 45 არის საქართველოს მოქალაქე, 10 სამხედრო, 4 კი ბულგარეთისა და აზერბაიჯანის მოქალაქეები არიან. რაც შეეხება თვითიზოლაციაში კახეთში იმყოფება 69 ადამიანი, აჭარაში იმყოფება 70 ადამიანი და ყველა მათგანს აქვს მოგზაურობის ერთი ისტორია, ისინი მოგზაურობდნენ იტალიასა და ჩინეთში.
მადლობა თამარ მერაბიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების საჭიროება არ დგას, თუმცა შესაძლოა პრევენციული ნაბიჯების კიდევ უფრო გამკაცრება გახდეს აუცილებელი. პრემიერ-მინისტრმა საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებები კიდევ ერთხელ განმარტა და ეკონომიკის სტიმულირებისათვის შეღავათებიც წარმოადგინა. აღინიშნა, რომ კორონავირუსის ფონზე ყველაზე დიდი დარტყმა მიადგა ტურიზმს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვანი გამწევი ძალაა. სწორედ ამიტომ ტურიზმთან დაკავშირებული დარგების ბიზნეს სუბიექტებს მომდევნო 4 თვის ქონების და საშემოსავლო გადასახადები 1 ნოემბრამდე გადაუვადდებათ. გიორგი გახარიას განცხადებით, კომპანიებმა შესაბამისი მხარდაჭერა უნდა გაუწიონ დასაქმებულებს და მაქსიმალურად შენარჩუნდეს სამუშაო ადგილები. მოქალაქეებს კი მთავრობისა და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული რეკომენდაციების შესრულებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. ნადამ ახვილაძე გაეცნო ანტიკრიზისულ გეგმას და ის ახლა დეტალურად მოგვიყვება, ვის და რა შეღავათი ექნება კორონავირუსის გამო. გლობალური პროცესებიდან გამომდინარე ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის კოორდინირებით გახარიას მთავრობა პრობლემების პრევენციას გეგმავს. ეს არის საკმაოდ მასშტაბური კამპანია, რომელიც სამთავრობო გუნდმა ბიზნეს სექტორის დასახმარებლად დაიწყო. სახელმწიფო ტურიზმთან დაკავშირებული დარგების ბიზნეს სუბიექტებს მომდევნო 4 თვის ქონების და საშემოსავლო გადასახადებს 1 ნოემბრამდე გადაუვადებს. ამ პერიოდში წარმოდგენილ დეკლარირებულ დავალიანებაზე არანაირი იძულების ღონისძიება არ გატარდება და შესაბამის ნაწილში დარიცხული საურავი დაექვემდებარება ჩამოწერას საშეღავათო პერიოდის დასრულებისთანავე. ასევე ბიუჯეტიდან მცირე სასტუმროების სესხების პროცენტის სუბსიდირებაზე სავარაუდოდ 3 მილიონი დაიხარჯება. მთავრობის გადაწყვეტილებით გაორმაგდება დასაბრუნებელ დღგ-ს რაოდენობაც. არ არის გამორიცხული შეღავათები დაუწესდეთ დიდ სავაჭრო და საკვებ ობიექტებს და სილამაზის სალონებს. მათ წარმომადგენლებს დღეს შეხვდება ეკონომიკური გუნდი. მილიარდიანი პაკეტი ეკონომიკის სტიმულირებისთვის სწორედ ამ ოდენობის სუბსიდიას მიმართავს სამთავრობო გუნდი ბიზნეს სექტორში. მთავრობის გადაწყვეტილებით სახელმწიფო ტურიზმთან დაკავშირებული დარგების ბიზნეს სუბიექტებს მომდევნო 4 თვის ქონების და საშემოსავლო გადასახადებს 1 ნოემბრამდე გადაუვადებს. მთავრობის გადაწყვეტილებით გაორმაგდება დასაბრუნებელი დღგ-ს რაოდენობა. მმართველი გუნდისთვის პრიორიტეტულია, რომ კომპანიებმა სამუშაო ადგილების შენარჩუნება უზრუნველყონ. მთავრობამ ამ ეტაპზე ტურიზმთან დაკავშირებულ ისეთ დარგებში და ისეთი კომპანიებისთვის, რომელიც საქმიანობენ სასტუმროების და რესტორნების, ტურისტული სააგენტოების, სატრანსპორტო კომპანიების, საექსკურსიო კომპანიების და სხვა სფეროებში 4 თვით გადაუვადებს ქონების და საშემოსავლო გადასახადს 1 ნოემბრამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს შეეხება 18,000 კომპანიას, რომელიც ოპერირებს დღეს საქართველოში და 50,000-ზე მეტ დასაქმებულ პირს. ეს დამატებით დატოვებს ამ სექტორში 4 თვის განმავლობაში და ეს თვეები გახლავთ მარტი, აპრილი, მაისი და ივნისი დაახლოებით 100 მილიონზე მეტ ფინანსურ რესურსს. სახელმწიფოს გადაწყვეტილებით დაგეგმილი 600 მილიონი დასაბრუნებელი დღგ-ს ნაცვლად ეს თანხა გაორმაგდება და ჩვენს ეკონომიკას კომპანიებს დაუბრუნდება დამატებით 600 მილიონი, რაც 1 წლის განმავლობაში ეკონომიკას დაუბრუნებს 1,2 მილიონი დღგ-ს საშუალებით ფინანსურ რესურსს. მთავრობის გადაწყვეტილებით სასტუმროების გარკვეული კატეგორიის საპროცენტო განაკვეთს 6 თვის განმავლობაში სახელმწიფო დაფარავს. მცირე სასტუმროების სესხების პროცენტის სუბსიდირებაზე სახელმწიფოს გათვლებით სავარაუდოდ 3 მილიონი დაიხარჯება. ეს კიდევ ერთი შეღავათია, რომელიც ტურიზმის სფეროში დასაქმებულებმა მთავრობისგან მიიღეს, ვინაიდან ეკონომიკურ გუნდთან შეხვედრაზე ისინი მხოლოდ გადასახადების გადავადებას ითხოვდნენ. სავარაუდოდ შეღავათები დაუწესდებათ მსხვილ სავაჭრო ობიექტებს და სილამაზის სალონებს. ეკონომიკის მინისტრი მათ წარმომადგენლებთან სამუშაო განრიგთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს დღეიდან იწყებს. მცირე სასტუმროები 4 ნომრიდან 50 ნომრის ჩათვლით მიიღებენ იგივე სახის დახმარებას. ეს არის საბანკო სესხის, ვისაც აქვს და ძირითად ნაწილს აქვს საბანკო სესხები, პროცენტის სუბსიდირება. პრემიერ-მინისტრის დავალებით ხვდები სავაჭრო ობიექტებს. ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ ერთი, რომ მაქსიმალურად დისტანციურ მომსახურებაზე გადავიდეთ ყველგან, სადაც ეს შესაძლებელია, ვიმსჯელოთ სამუშაო რეჟიმზე და საათებზე. მთავრობის გათვლებით კაპიტალური ხარჯებისთვის 300 მილიონია გათვალისწინებული. ეს თანხა ძირითადად რეგიონებში ინფრასტრუქტურული ობიექტების მშენებლობას მოხმარდება. ეკონომიკურ გუნდში დარწმუნებულები არიან, რომ გლობალური პროცესი დროებითია და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 4 თვის შემდეგ იმავე ნიშნულზე, ანუ 5%-ზე იქნება. ის ყველაფერი, რაც დღეს ან გადავადდება გადასახადის სახით, ან
მეტად დაიხარჯება ბიუჯეტიდან, ეს ორივე ერთი ბუნების მატარებელი, ესე ვთქვათ, სტიმულია. ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოოდ დაგენერდება იმ მაღალი ეკონომიკური ზრდით, რომელიც შემდეგ ესე ვთქვათ, პერიოდში პოსტ, ესე ვთქვათ, კრიზისულ პერიოდში ეს ვთქვათ, იქნება. როდესაც საუბრობთ უკვე 600 მილიონი ლარის ოდენობის დამატებითი ფულადი რესურსის ეკონომიკაში ჩაშვებაზე, ეს ნიშნავს იმას, რომ თითოეული ბიზნესი, ყველა ბიზნესი ისარგებლებს ამ შეღავათით. მიუხედავად იმისა, რომ კვარტალი არ არის დახურული, ჩვენ უკვე შარშანდელთან შედარებით ორჯერ მეტი შესრულება გვაქვს, ანუ ორჯერ მეტი თანხა ჩავდეთ უკვე საინვესტიციო პროექტებში, ვიდრე ეს იყო შარშან ამ პერიოდისთვის, მაგრამ დამატებით 300 მილიონი ლარის კაპიტალური პროექტების დაფინანსება, რა თქმა უნდა, დამატებით სტიმულს მისცემს უკვე სამშენებლო დარგის სექტორს. ამ ეტაპისთვის თანხები მთავრობას სრულად მობილიზებული აქვს, თუმცა საჭიროების შემთხვევაში არ არის გამორიცხული ფონდი ქართუს მიერ დაანონსებული მხარდაჭერითაც ისარგებლოს. ფონდმა ქართულ დღეს საგანგებო განცხადება გაავრცელა და მზადყოფნა გამოთქვა, რომ ფინანსური დანაკლისის შემთხვევაში მთავრობას საკუთარი სახსრებით დაეხმაროს და სახელმწიფოს გამოუყოს იმ მოცულობის ფინანსური რესურსი, რაც საჭირო იქნება ვირუსის გავრცელების პრევენციისთვის. როგორც მოვისმინეთ, ფონდი ქართულ მზად არის ნებისმიერი საჭიროების შემთხვევაში ნებისმიერი შესაძლო ფინანსური თუ სხვა სახის დანაკლისის დროს საკუთარი სახსრებით შეავსოს ეს დეფიციტი და სახელმწიფოს გამოუყოს იმ მოცულობის ფინანსური რესურსი, რაც საჭირო იქნება ვირუსის გავრცელების საფრთხისაგან საზოგადოების მაქსიმალურად დასაცავად. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქველმოქმედო ფონდი სახელმწიფოს დახმარების ინიციატივით გამოდის, როდესაც ქვეყანა განსაკუთრებული პრობლემის წინაშე დგება. ქართულ ჯგუფი ყოველთვის მოქმედებს და ეს ტრადიცია უკვე 30 წლიანია. იმ დღიდან, როდესაც ახლად შექმნილ ქართულ სახელმწიფოს სოფლის მეურნეობის დარგს ბიძინა ივანიშვილმა ტრაქტორები გამოუგზავნა, ქველმოქმედებისა და სახელმწიფოს დახმარების მექანიზმი არ შეჩერებულა. ქართულ ჯგუფი ახორციელებდა შემწეობის პროექტს მეცნიერებისა და ხელოვნების წარმომადგენელთათვის ურთულეს წლებში. აღადგენდა და აშენებდა კულტურული მემკვიდრეობის ათობით და ასობით ძეგლს, ეხმარებოდა სახელმწიფო ინსტიტუტებს, მშენებლობას და ასევე უზრუნველყოფდა მათ ინფრასტრუქტურას. აამოქმედა ტურიზმის ხელშეწყობის ფონდით, სადაც მსხვილი ობიექტების მშენებლობა დაიწყო. პირდაპირ დაეხმარა 2015 წლის წყალდიდობისას თბილისს და დაზარალებულ მოქალაქეებს. ეს არის სახელმწიფოს დახმარებისათვის გადადგმული ნაბიჯების მოკლე და არასრული ჩამონათვალი, რომელსაც დღეს ფონდი ქართუს მორიგი ინიციატივა დაემატა. ფიზიკური პირების 3 თვის განმავლობაში სასესხო მომსახურებისგან გათავისუფლდებიან. ამ შეთანხმებით დასრულდა პრემიერთან საბანკო სექტორის შეხვედრა. ამისთვის მზად არიან საქართველოს ლიბერთი, VTB და TBC ბანკები. ამავე მომსახურებას თავაზობს ბიზნეს ყველა კომერციული ბანკი საქართველოს გარდა. დღის ბოლოს კომერციული ბანკების 4-ს ბაზის ბანკიც მიემატა. იმ შემთხვევაში, თუ შეთავაზებით ისარგებლებთ, პროცენტი არ იზრდება, რაც შეეხება ამ 3 თვის განმავლობაში გადაუხდელი თანხის დაფარვის გზებს, აქ ჯერჯერობით ორი ვარიანტი განიხილება. გადაწყვეტილების მიზეზად კომერციული ბანკები იმასაც ასახელებენ, რომ ფილიალებში ხალხის ნაკადი უნდა შემცირდეს, იმისათვის, რომ კორონავირუსის გავრცელების პრევენცია უზრუნველყონ. სოფო ბერიძია პირდაპირ ეთერში ამ თემით. სოფო, დავიწყოთ იმით, ეხება თუ არა ეს ინიციატივა ყველა საბანკო პროდუქტს, სასცხების გარდა მაგალითად განვადებას და საკრედიტო ბარათებს. ხათია, ყველა დეტალი, ყველა კომერციული ბანკის შემთხვევაში უკვე ორშაბათიდან იქნება ცნობილი. დღეს კი დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბაზრის ლიდერი ბანკები ფიზიკურ პირებს სამთვიან გადავადებას ყველა პროდუქტზე სთავაზობენ. იქნება ეს განვადება, საკრედიტო ბარათი, სალომბარდე სესხი თუ ექსპრეს სესხები, ცხადია სამომხმარებლო და იპოთეკურ სესხებთან ერთად. სოფო, ამავე დროს საინტერესოა, რა უნდა ქნას მოქალაქემ ამ შეთავაზებით, რომ ისარგებლოს. არაფერი ლევან, ყველა ბანკი საკუთარ კლიენტებს დისტანციურად თავად დაუკავშირდება. მოთხოვნაა, რომ ბანკებს ფიზიკურად კლიენტებმა არ მიაკითხონ, ხოლო თუ რომელიმე მომხმარებელი გადაწყვეტს, რომ არ სურს სესხის გადავადება, მაშინ ბანკიდან მიღებული შეტყობინების შემდეგ საფინანსო ინსტიტუტს ტელეფონით თავად უნდა დაუკავშირდეს და გადავადებაზე უარი უნდა დააფიქსიროს. კიდევ ერთი, ცოტა ხნის წინ ნაღდი ფულის მოხმარებასთან დაკავშირებით რეკომენდაციები გაავრცელა ეროვნულმა ბანკმა. ბანკის განცხადებით, ვინაიდან ნებისმიერ საგანს და მათ შორის ფულს შეუძლია ბაქტერიებისა და ვირუსის გადატანა, ბანკი მოსახლეობას მოუწოდებს, რომ ბანკომატებისა და მონეტების გამოყენების შემდეგ კვების პროდუქტებთან შეხების წინ გულდასმით დაიბანონ ხელები. ასევე რეკომენდაციაა, რომ კომპანიებმა გაყიდვის წერტილებში პერიოდულად გაუკეთონ დეზინფექცია პოსტ-ტერმინალის ზედაპირს. თავად ეროვნული ბანკი კი მიმოქცევიდან შესულ ლარს საკასო ცენტრში განათავსებს და შეინახება ცალკე სპეციალურად გამოყოფილ ადგილას 14 დღის განმავლობაში. ეს ეროვნული ვალუტისათვის ერთგვარი კარანტინი იქნება და თანხა მხოლოდ ამ პერიოდის გასვლის შემდეგ გაიცემა.
ხუთი კომერციული ბანკი ფიზიკურ პირებს სესხების 3 თვით გადავადებას თავაზობს. შეთავაზება ბანკების პასუხია იმ გამოწვევაზე, რომლის წინაშეც დღეს საქართველოს დანარჩენ მსოფლიოსთან ერთად დგას. კრედიტების 3 თვით გადავადების ინიციატივა ნებაყოფლობითია და თუ კლიენტს სურს გადახდები აქამდე დადგენილი გრაფიკით გააგრძელოს, ეს მხოლოდ დისტანციური სერვისების მეშვეობით უნდა გააკეთოს. 5-დან 3 ბანკის შეთავაზების ადრესატი ბიზნესიცაა, გადაწყვეტილება კი გუშინ მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრისას მიიღეს. ყველა კომპანიას, რომელსაც ამის საჭიროება ექნება, ობიექტური საჭიროება ექნება, საბანკო სექტორი უზრუნველყოფს გარანტირებულად მათი სესხების რესტრუქტურიზაციას უახლოესი 3-4 თვის განმავლობაში. ამ საშუალებით მხოლოდ ტურიზმის სექტორში ჩვენ დავტოვებთ დაახლოებით 100 მილიონი ლარის ფინანსურ რესურსს. ლიბერტი ბანკის შეთავაზება ფიზიკურ პირებთან ერთად ავტომატურად ვრცელდება სახელმწიფოს სოციალური დახმარების მიმღებ მოქალაქეებზე. ბანკი ითვალისწინებს ტურიზმის სექტორის მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესების გამოწვევებს და იგივე შეთავაზებას მათაც უკეთებს. ლიბერტის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ ინიციატივით სარგებლობა არსებულ სესხებზე პროცენტის ზრდას არ გამოიწვევს, სესხის დასრულების ვადა კი 3 თვით გახანგრძლივდება. ეს პირველ რიგში ეხება ფიზიკურ პირებს და განსაკუთრებით იმ სეგმენტს, რომელსაც ლიბერტი ბანკი ტრადიციულად ემსახურება, ეს არის სახელმწიფო სარგოს მიმღები ჩვენი მომხმარებლები, პენსიები, სოციალური დახმარებები. დღეიდანვე ჩაერთებათ მათ ეს შესაძლებლობა. აგრეთვე ეს ეხება ჩვენს მცირე საშუალო მეწარმეებსაც და განსაკუთრებით ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ტურიზმის სექტორზე და მასთან დაკავშირებულ სხვა სფეროებზე, რომელზეც შესაძლოა ნეგატიური გავლენა მოახდინა დღევანდელმა სიტუაციამ. TBC-ის შეთავაზების ადრესატია ყველა ფიზიკური პირი, ასევე მიკრო, მცირე, საშუალო და ის მსხვილი ბიზნესი, რომლის საქმიანობაც დაკავშირებულია ტურისტულ კვების ან ისეთ ინდუსტრიასთან, რაც თავშეყრის ადგილებით ხასიათდება. TBC 3 თვით სესხებთან ერთად ავადებს განვადებების და საკრედიტო ბარათების გადასახდელებსაც. დაგროვილი ვალდებულების დაფარვასთან დაკავშირებით კი ბანკი ახლა 2 შეთავაზებას ამუშავებს. 3 თვის გადასახადი ან მომდევნო პერიოდზე გადანაწილდება, ან სესხის დასრულების ვადა 3 თვით გახანგრძლივდება. ეს გულისხმობს იმას, რომ როგორც პროცენტზე, ასევე ძირზე ჩვენ თავაზობთ არ გადახდას. ადამიანებს, ვისაც უნდა სურვილი გააჩნიათ გადახდებით, ისინი გააგრძელებენ. უბრალოდ ამ გამოწვევასთან დაკავშირებით, რაც დღეს საქართველოში არსებობს, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენი მხრიდან კეთილი ნება დავანახოთ. პროცენტებს არ შეეხება, ჩვენ იგივე პროცენტებით გავაგრძელებთ მათ დაფინანსებას, რაც დღეს გააჩნიათ. პროცენტებს რა თქმა უნდა არ შევცვლით. ფიზიკური პირებისთვის სესხების 3 თვით გადავადების თაობაზე პირველი განცხადება საქართველოს ბანკმა გააკეთა, თუმცა ამ საფინანსო ინსტიტუტს იგივე ბიზნესისთვის ჯერ არ შეუთავაზებია. ფიზიკური პირების შემთხვევაში კი გადავადება ეხება სამომხმარებლო, იპოთეკურ, ავტო, ექსპრეს სესხებს, განვადებებს, სალომბარდო სესხებს, საკრედიტო ბარათებს, ოვერდრაფტებს და ფიზიკური პირის ბიზნეს ექსპრეს სესხებს. სესხების 3 თვით გადავადებას საკუთარ კლიენტებს თავაზობს VTB ბანკიც. ინიციატივა შეეხება ყველა ტიპის სესხს, როგორც ლარში, ასევე უცხოურ ვალუტაში. შეთავაზებით სარგებლობა VTB ბანკში ფიზიკურ პირებთან ერთად ასევე მცირე და საშუალო ბიზნეს მსესხებლებსაც შეეძლებათ. იპოთეკური და სამომხმარებლო სესხების 3 თვით გადავადება შეეძლებათ ბაზის ბანკის ფიზიკურ კლიენტებსაც. ახლა კი კორონავირუსი და მსოფლიო ეკონომიკის გამოწვევა ინვესტორების შიშმა საფონდო ბირჟებზე ფასიანი ქაღალდების ღირებულება მკვეთრად შეამცირა. შედეგად COVID-19-ისგან გამოწვეული ზარალი თითქმის ყველა ქვეყნის მსხვილმა საფონდო ბირჟამ განიცადა. ევროპა 2008 წლის მსგავს ფინანსურ კრიზისს წელიწადის განვითარების ბანკის პროგნოზით კი კორონავირუსის გლობალური ეკონომიკური ზარალი შესაძლოა 347 მილიონ დოლარამდე გაიზარდოს. რუსა შელია გვერდება პირდაპირ ეთერში. რუსა, რა ხდება საფონდო ბირჟებზე? ხატია კორონავირუსის პანდემიამ მსოფლიოს ეკონომიკაზე მართლაც მნიშვნელოვანი გავლენა უკვე მოახდინა. ინვესტორების შიშმა საფონდო ბირჟებზე ფასიანი ქაღალდების ღირებულება მართლაც მკვეთრად გააუარესა. მაგალითად 9 მარტის მონაცემებით ამერიკის შეერთებულ შტატებში აქციების ფასი 7.5%-ით დაეცა, რაც Wall Street-ზე 2008 წლის მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის შემდეგ არ დაფიქსირებულა. კორონავირუსისგან გამოწვეული ზარალი განიცადა თითქმის ყველა მსხვილმა საფონდო ბირჟამ. მაგალითად გუშინ 12 მარტს გლობალურმა საფინანსო ბაზარმა უკანასკნელი აწლეულების განმავლობაში ყველაზე მკვეთრი ვარდნა განიცადა. 12 მარტს ასევე ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე 1987 წლის შავი ორშაბათის შემდეგ ყველაზე მასშტაბური ვარდნა დაფიქსირდა, Wall Street-ზე კი ვაჭრობა დროებით შეჩერდა. არადა ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა სარეზერვო სისტემამ
1.5 ტრილიონი დოლარი გამოყო ეკონომიკის სტიმულირებისთვის და საფინანსო სისტემის სტაბილიზაციისთვის და საფინანსო სექტორის დახმარების პროგრამა გააფართოვა. ნიუ-იორკის ბირჟაზე ამერიკული სამრეწველო ინდექსი Dow Jones 9.99%-ით დაეცა. ამერიკის ეკონომიკის ბარომეტრად წოდებული ინდექსი S&P, ქვეყნის ყველაზე მსხვილ 500 კომპანიას აერთიანებს, მისი საფონდო ინდექსი 6.51%-ით დაეცა. 9.53%-ით დაეცა ელექტრონული ბირჟის NASDAQ-ის მაჩვენებელიც. ამერიკულ ბირჟაზე ინდექსების ვარდნას ჯაჭვური რეაქცია მოყვა აზიის საფონდო ბაზარზეც. იაპონიის ძირითადი ინდექსი Nikkei, რომელიც ქვეყნის 225 წამყვანი კომპანიის აქციების კურსს ასახავს, ვაჭრობის დაწყებიდან საათნახევარში 10.6%-ით დაეცა. 1987 წლის შემდეგ ყველაზე მასშტაბური ვარდნა განიცადა ლონდონის ბირჟამაც, სადაც 100 წამყვანი კომპანიის აქციათა კურსის ამსახველი ინდექსი FTSE 10.87%-ით დაეცა. მიუხედავად იმისა, რომ ევროპის ცენტრალურმა ბანკმა საპროცენტო განაკვეთი შეამცირა, 10%-ზე მეტით დაეცა გერმანიის, საფრანგეთის და ესპანეთის ძირითადი საფონდო ინდექსებიც. მაგალითად, გერმანიის წამყვანი DAX-ის ინდექსი 12.4%-ით შემცირდა. 12 მარტს საღამოს 11.3%-ით დაეცა რუსეთის საფონდო ბაზრის ძირითადი ინდიკატორი ინდექსი RTS-ი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, რომ იტალიაში სუპერმარკეტების და აფთიაქების გარდა ყველა მაღაზიის საქმიანობა შეჩერებულია. საერთაშორისო ავიაკომპანიებმა გარკვეული რეისები შეაჩერეს, მაგალითად Lufthansa 23,000 რეისი გააუქმა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მიიღო ასევე გადაწყვეტილება, რომ კორონავირუსის რისკის გამო შენგენის ზონის ქვეყნებთან საჰაერო მიმოსვლა შეეჩერებინა, თუმცა შენგენის ზონაში მყოფ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს ქვეყანაში დაბრუნებისთვის შეზღუდვები არ უწესდებათ. მსოფლიო ბრენდის სასტუმროების შემოსავლის მნიშვნელოვან შემცირებას ელოდებიან მსოფლიოს ბრენდები და ამის შესახებ განცხადება სასტუმროების ერთ-ერთმა უმსხვილესმა ქსელმა ჰილტონმაც გააკეთა. კორონავირუსის გამო მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტების სასწავლო პროცესს ონლაინ რეჟიმში განაგრძობენ. გადაიდო ყველა საერთაშორისო ღონისძიება თუ კონფერენცია. მადლობა, ეს რუსაშელია იყო და ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ დაახლოებით 3 საათში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მორიგი საგანგებო განცხადებაა ჩანიშნული. ბლუმბერგის ვარაუდით ტრამპმა შესაძლოა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შესახებ ისაუბროს. და კვლავ დაუბრუნდეთ საქართველოს თვითიზოლაციის წესს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტრო აკონტროლებს, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ მოქალაქე პასუხისმგებლობას ირიდებს, ამას კანონი ავალდებულებს. სამართალდამცველებმა წესების დანღვევები უკვე აღმოაჩინეს თბილისში, აჭარის, იმერეთსა და ქვემო ქართლის რეგიონებში გამოვლენილი პირები იძულებით საკარანტინო ზონაში გადაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მონიტორინგს დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად მთელი ქვეყნის მასშტაბით განაგრძობს. თვითიზოლაციის წესის დარღვევისათვის იძულებით კარანტინში დღეს 9 ადამიანი მოხვდა. პოლიციის დეპარტამენტის საკარანტინო ზონების მონიტორინგსა და დაცვას 24 საათის განმავლობაში უზრუნველყოფს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიდევ ერთხელ მოუწოდა მოქალაქეებს დაემორჩილონ განსაზღვრულ წესებს. ხარაგაულში მეზობლები პანაშვიდზე არ მივიდნენ, რადგან გარდაცვლილის ქვრივი დაკრძალვისთვის იტალიიდან ჩამოვიდა. ქალი 4 დღის წინ დაბრუნდა და თვითიზოლაციის წესი დაარღვია. ადგილობრივები ამბობენ, რომ შეშინებულები არიან, რის გამოც ერთ-ერთმა მეზობელმა სოფელი უკვე დატოვა. ლიანა ლომიძეს დღეს სამართალდამცველებმა სახლში მიაკითხეს და საჩხერის კარანტინში გადაიყვანეს. იტალიიდან ჩამოსული ქალბატონი აცხადებს, რომ მას ახალი კორონავირუსი არ აქვს. აეროპორტიდან ამიყვანეს და გადამიყვანეს რესპუბლიკურში. იქ გამიკეთეს რაღაც, მე რა ვიცი, აღარ იმათმა რა გამიკეთეს. დამრთეს ნება რო წამოუსულიყავ ჩემი ცვალებულთან. მე ჩამოვედი, რაც მითხრეს იმ ხალხმა, როგორც დამარიგეს, ვაკეთებ ისე. რატო აწყდა პანიკა, მე არ ვიცი. თვითიზოლაციაში მყოფი მოქალაქის მიერ დადგენილი წესების დარღვევის შემთხვევაში პოლიცია უზრუნველყოფს მოქალაქის იძულებით კარანტინში მოთავსებას. გადაწყვეტილება მთავრობის ხდომაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გუშინ გაახმაურა. გიორგი გახარიას განცხადებით მოქალაქეების მიერ თვითიზოლაციის რეჟიმის დაცვა ყველაზე დიდი გამოწვევა აღმოჩნდა. ადამიანები, რომელიც პოტენციურად შეიძლება იყვნენ ვირუსის მატარებლები, მათ აქვთ გარკვეული ვალდებულება თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების წინაშე და თვითიზოლაციის რეჟიმის შესაბამისი დაცვა არის ჩვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი დღეს. ამიტომ მოუწოდებთ მოქალაქეებს, რომელიც იმყოფებიან თვითიზოლაციის რეჟიმში, მკაცრად დაიცვან ეს პირობები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თბილისში, აჭარაში, იმერეთსა და ქვემო ქართლის რეგიონში თვითიზოლაციის წესების დარღვევისათვის საკარანტინო ზონაში იძულებით 9 ადამიანი გადაიყვანა. უწყებაში განმარტავენ, რომ საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 მოკლე ტექსტური შეტყობინებისა და სატელეფონო ზარების საშუალებით თვითიზოლაციაში მყოფებს პერმანენტულად აწვდის ინფორმაციას და აფრთხილებს.
ახალი კორონავირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით. მოვუწოდებთ მოქალაქეებს ისარგებლონ ელექტრონული სერვისებით და მომსახურების სააგენტოს, ერთიანი მომსახურების ცენტრებს და მიგრაციის დეპარტამენტს მხოლოდ იმ შემთხვევაში მიმართონ, თუ არის გადაუდებელი და უკიდურესი აუცილებლობა. იძულებით საკარანტინო ზონაში გადაიყვანეს დღეს ბესოდია სამიძეც. 36 წლის მამაკაცი ქობულეთში გერმანიიდან 10 მარტს დაბრუნდა. თუმცა თვითიზოლაციაში არ იმყოფებოდა. დიასამიძის მამა განმარტავს, რომ მის შვილს საეჭვო სიმპტომები არ ჰქონია. თვითიზოლაციაში არ იყო? არა, რაც უნდა ჩამოვიდა, აი გაშინჯა იმაზე, ტამოჟნაიაზე, გამოიშინჯა, ყველაფერი დიქცია. თვითიზოლაციის დარღვევაზე საუბრობენ თბილისში. გლდანში პირველი მიკროს მცხოვრებლები ამბობენ, რომ მათი მეზობელი შვილთან და შვილიშვილთან ერთად იტალიიდან პარასკევს დაბრუნდა. ყვებიან, რომ ერთ ოთახიან ბინაში თვითიზოლირებულთან ერთად 4 ადამიანი ცხოვრობს, რომლებიც სახლს ნებისმიერ დროს ტოვებენ და სამსახურშიც დადიან. ეს ქალბატონი თვითონ გარეთ არ გამოსულა, მაგრამ ამ ქალბატონის შვილი, რომელიც მას ახლდა იტალიაში და რომელთან ერთადაც ჩამოვიდა, ის გოგონა იყო გარეთ. სამსახურშიც თავისუფლად დადიან, როგორც ვიცით, აქვე მუშაობენ. ეს გოგო, რომელიც იტალიიდან მოვიდა და მისი მამა, მე პირადად მინახია გარეთ. კვირას ისინი იდგნენ სუკვდანი ერთად, სამი გარეთ პადიეში ლაპარაკობდნენ. თვითიზოლაციის დარღვევას სხვადასხვაგვარად ებრძვიან უცხოეთში. ზოგ ქვეყანაში იძულებითი კარანტინის გარდა ამოქმედებულია ჯარიმა. მაგალითად, თვითიზოლაციის წესის დამრღვევს იტალიაში 206 ევროს ოდენობით ჯარიმა და 3 თვიანი პატიმრობა ემუქრება. და ოფიციალური მონაცემებით ამ დროისთვის საქართველოში კარანტინის რეჟიმში 314 ადამიანი იმყოფება. ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით საქართველოში ამ ეტაპზე 7 საკარანტინო ზონაა მოწყობილი. მათგან 4 თბილისში, 1 საჩხერეში, 1 აბასთუმანში, 1 წყალტუბოში და 1 ზგონიოში. საკარანტინო ზონის მოწყობა იგეგმება რუსთავშიც. ბოლო დროს განხილვის საგანი იყო, რა პირობებში იმყოფებიან კარანტინში მოქალაქეები. ქრონიკა რამდენიმე მათგანს დაუკავშირდა დისტანციურად. ქეთევან გრიგორაშვილია პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რა ინფორმაცია მიიღო რესპონდენტებისაგან. ქეთი გისმენთ. ხათე ჩვენ ჩავწერეთ ის ადამიანები, რომლებიც იმყოფებიან ქვეყნის სხვადასხვა წერტილში განთავსებულ საკარანტინო ზონაში და დავინტერესდით, რამდენად არიან კმაყოფილები იმ პირობებით, რომელშიც გატარება უწევთ 14 დღის, როგორც თავად ამბობენ, მათთვის ეს პირობები არის დამაკმაყოფილებელი, დღეში 3ჯერად იკვებით, ჰიგიენის მაღალი სტანდარტებით და ყურადღებიანი ექიმებით. ამ ადამიანებს კარანტინში უწევთ 14 დღის გატარება, ამის შემდეგ სახლში გაეწერებიან, თუ რა თქმა უნდა, კორონავირუსის რაიმე სიმპტომი არ აღმოაჩნდათ, წინააღმდეგ შემთხვევაში მათ კლინიკაში გადაიყვანენ. დღეს საქართველოში არსებულ საკარანტინო ზონებს კი მომავალ დღეებში კიდევ რამდენიმე დაემატება. ეხლა გაჩვენებ ჩვენ ოთახს. აქ შევდივარ ჩვენ ნომერს, სადაც ცხოვრობთ 2 ადამიანი. ეს წყალტუბოს სასტუმროში მოწყობილი საკარანტინო ზონაა, სადაც ამ დროის მონაცემებით 88 ადამიანზე განაგრძობენ დაკვირვებას. იზოლირებულები აუცილებელი 14 დღიანი ვადის ამოწურვას ელოდებიან. მათ შორის არიან იტალიიდან თბილისში სპეცრეისით დაბრუნებული მოქალაქეებიც. გურამ პაატიშვილი ერთ-ერთი მათგანია, ვინც საკარანტინო პირობებზე თავად გვიყვება. ამჟამად ვიმყოფებით წყალტუბოს საკარანტინო ზონაში. პირობები ძალიან კარგი გვაქვს. პერსონალი ყოველდღე ამოწევს ჩვენს მდგომარეობას. ნებისმიერი გართულების შემთხვევაში გადაგვიყვანენ ქუთაისში. გვაქვს ამჯერად იყვება. ყოველდღე ცდილობენ, რომ განსხვავებული კერძი შემოგვიტანონ. ყვებას ნამდვილად არ უჩივით. საცხოვრებელი პირობებიც იდეალური გვაქვს. ცხელი წყალი გვაქვს, გათბობა გვაქვს, ინტერნეტი გვაქვს. ორკვირიან კარანტინს გადის 41 ადამიანი საჩხერეში. მათ შორის არის თათული ხაბეიშვილი, რომელიც იტალიიდან 5 მარტს დაბრუნდა. თითოეული იზოლირებული მოქალაქე სასტუმროში განცალკევებულ ოთახშია განთავსებული. 3ჯერად იკვებით და როგორც თავად ამბობენ, ყველა სხვა მოთხოვნის დაკმაყოფილებით. 5 მარტს ჩამოვედი იტალიიდან საქართველოში აეროპორტიდან წამოვედი აქ უკვე 9 დღე არის რაც აქ ვარ. პირობებს რაც შეეხება იდეალური პირობები არის იმისათვის რომ იყო კარგად და კომფორტულად. ძალიან გემრიელი საჭმელებია. მინდა თითოეულ იმ ადამიანს გადავხადო ძალიან დიდი მადლობა, რომლებიც ზრუნავენ ამ ყველაფერზე. კორონავირუსის ინფექციის შესაძლო მატარებელი ადამიანებისთვის საკარანტინო ზონა განთავსებულია რესპუბლიკურ საავადმყოფოშიც. როგორი პირობებია კლინიკაში, რომაული არდადეგებიდან დაბრუნებული მოქალაქე თავად ასაჯაროვებს.
ექიმები და ექიმებიან ძალიან ყურადღებიანები და თბილები. დღეში ამდენჯერმე გავდივართ სამედიცინოში ამოწმებას, ოთახს ამდენჯერმე უწარდება სტერილიზაცია. ჩემი უცხოელი მეგობრებიც არიან კარანტინში და როდესაც შევატარე მათი და ჩვენი პირობები, თამამად შემიძლია თქვა, რომ საქართველო ნამდვილად მობილიზებულია. ქვეყნის მასშტაბით არსებულ საკარანტინო ზონებს უახლოეს მომავალში კიდევ რამდენიმე დაემატება. ამ საკითხზე გადაწყვეტილება დღეს ჟანდაცვის სამინისტროში გამართული შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. მათ შორის სავარაუდოდ იქნება ფეხბურთის ფედერაციის ბალანსზე არსებული სასტუმროც. ინიციატივა თავად ფედერაციას ეკუთვნის. ამას გარდა ფედერაცია მზად არის ვირუსთან საბრძოლველად 100,000 ლარიც გაიღოს. უმჯობესია შემთხვევების მართვა მოხდეს კონცენტრირებულად შერჩეულ კლინიკებში, რაც თავიდან აგვაცილებს ინფექციის საავადმყოფოში და გავრცელებას, რაც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რისკი მსგავს სიტუაციებში. ამდენად ჩვენ ეხლა უკვე დავიწყებთ მეტ მუშაობას იმისთვის, რომ შეირჩეს დამატებითი კლინიკები შემთხვევების მართვისთვის, თუ კი ამის საჭიროება დადგება. საკარანტინო ზონებში დღეს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ის მოქალაქეებს გადაანაწილეს, რომლებიც საფრანგეთის ქალაქ მარსელიდან ჩამოფრინდნენ. სხვების მსგავსად მათაც სპეციალური სამედიცინო შემოწმება ჩაუტარდათ. შესაძლო დაინფიცირებული პირები კარანტინში 14 დღით განთავსდებიან. გამოშვება სტუმართან ერთად განვაგრძობთ ვიცე-პრემიერი და იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი უპასუხებს ქრონიკის შეკითხვებს. საღამომშვიდობის კაპიტან თეა, მადლობა რომ გვიერთდებით. და მოდით დავიწყოთ იუსტიციის სახლებით. ეს მოქალაქეებს განსაკუთრებულად დაინტერესებთ, როგორ რეჟიმში მუშაობს ცენტრები, როგორ აწვდიან სერვისებს მოქალაქეებს, რა რეგულაციები მოქმედებს და პასუხობს თუ არა ეს რეგულაციები იმ გამწვევას, რომლის წინაშეც არის საქართველო და მთლიანად მსოფლიო. ჩვენ მართლაც ვართ გამოწვევის წინაშე, როგორც საზოგადოება და ქვეყანა, ისევე როგორც დღეს მსოფლიოში თითქმის ყველა ქვეყანაში ხდება. მთავარია, რომ ჩვენ ამ გამოწვევას პასუხობთ ამ დრომდე საკმაოდ ეფექტურად და მთავარია, რომ ყველამ საზოგადოებამ, სახელმწიფოს წარმომადგენლებმა მკაცრი წესები დავიცვათ და ვიყოთ შვიდად, მაგრამ ძალიან მობილიზებულები. სწორედ ამას ემსახურებოდა გუშინ ჩემს მიერ გაკეთებული განცხადება. მედიის ყველა წარმომადგენელს მინდა გითხრათ მადლობა, რომ საზოგადოებამდე ეს განცხადება მიიტანეთ, კერძოდ იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი არ არის გარდაუვალი აუცილებლობა, ნუ მობრძანდებით იუსტიციის სახლებში, სანოტარო ბიუროებში, ტერიტორიულ სამსახურებში, რეესტრებში და ასევე საზოგადოებრივ ცენტრებში. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ჩვენ ნაკადებს, როდესაც დავაკვირდით, შედეგი იყო საგრძნობი, მაგრამ არა ის, რაც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ, მაინც მოქალაქეები მოდიოდნენ ბავშვებთან ერთად, ამიტომ ჩვენ მოგვიწია და მინდა უკვე თქვენი ეთერით თქვა, რომ იუსტიციის ყველა ფილიალში, იუსტიციის სახლებში ბავშვთა სივრცეები არის დაკეტილია just კაფეები და ჩვენ მივმართავთ ყველა იმ ზომას, რომ სერვისების გაცემა გაგრძელდეს. აქ საუბარი არ არის რაიმე ტიპის პანიკაზე, რომ ვერ დავარეგისტრირებ მიწას თუ ეს სასიცოცხლოდ მჭირდება, ვერ ავიღებ გარდაცვალების მოწმობას თუ კი არავის ამას არ უსურვებ, მაგრამ მყავს მიცვალებული და დასაკრძალია, ახალშობილი მყავს და ვერ გამოვიყვანს სამშობიაროდან. ამგვარი არ მოხდება, მაგრამ ის სერვისები, რაც არ არის სასწრაფო, სასურველია, რომ დროში გადავალადოთ. შესაბამისად, პირველი განცხადება, რაც მე მინდა უკვე ხვალდილიდან ჩაირთვება ეს და თქვენი ეთერით გავაკეთო, არის ის, რომ შაბათ კვირას უკვე ხვალიდან მომავალი 2 კვირის განმავლობაში იუსტიციის სახლის ყველა ფილიალი იქნება დაკეტილი შაბათ კვირას მხოლოდ. ანუ ის დაჩქარებული სერვისი, რაც რეალურად არის კომფორტი და ფუფუნება, შაბათ კვირას ჩვენ აღარ მივიღებთ ნაკადებს, მაგრამ კვირის დღეებში, რა თქმა უნდა, იუსტიციის სახლები დარჩება ღია, ასევე ტერიტორიული სამსახურები და საზოგადოებრივი ცენტრები გარდა გლდანის საზოგადოებრივი ცენტრისა და ამას ავხსნით თუ რატომ და ამ ღიაობის პირობებში იქნება შეზღუდვები. კერძოდ თბილისის იუსტიციის სახლში, რომელიც ყველაზე დიდი ფილიალია და კრიტიკული ინფრასტრუქტურაა, თქვენ როდესაც მობრძანდებით ორშაბათიდან, თუ კი მოხვალთ იმისთვის, რომ მზა დოკუმენტი გაიტანოთ, სივრცეში ვეღარ მოხვდებით და ამ მზა დოკუმენტს გაიტანთ Just Drive-ის სივრციდან,
ანუ იმ სარკმლიდან, რომელიც არის ავტოსადგომის მხარეს, ისე რომ არ მოგიწევთ სივრცეში შესვლა საკუთარი თავის რაიმე ტიპის პოტენციური საფრთხის წინაშე დააყენება, რომ სივრცეში არ შეხვდეთ დაავადებულ მოქალაქეს, მაგრამ ამავე დროს აიღებთ საბუთს. ხოლო ის სერვისი, რაც თქვენ გინდათ, რომ მოითხოვოთ და ვერ გადადებთ დროში, შებრძანდებით სივრცეში და ხანგრძლივი მომსახურების სივრცეში მოითხოვთ ამ სერვისს. ამგვარი ტიპის შეზღუდვები იქნება, მაგრამ პანიკის საფუძველი არ არსებობს, რომ იუსტიციის სახლი დაიკეტება სრულად და ჩვენ ვერ მივიღებთ მომსახურებას. თუმცა აქვე დათქმას გავაკეთებ, რომ თუ მოქალაქეები არ მიიღებენ ამ ჩვენს რეკომენდაციას, რომ ვიყოთ შეზღუდვების პირობებში მობილიზებულად და მაინც გააგრძელებენ თანმხლებ პირებთან ერთად, ბავშვებთან ერთად იმ სერვისების მისაღებად მოსვლაც, რომელიც სასწრაფო ნამდვილად არ არის, შემდეგ ჩვენ ერთი კვირის ვადაში გადავხედავთ ჩვენ ამ გადაწყვეტილებას და მივიღებთ უფრო მკაცრ გადაწყვეტილებებსაც. გასაგებია. დანის საზოგადოებრივ ცენტრში, ბოდიშს ვიხდი, გდანის საზოგადოებრივი ცენტრი ერთი კვირით დაიკეტება, იმიტომ რომ დღეს გდანის საზოგადოებრივ ცენტრში შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწია იმ პირის აყვანა, ასე დავარქმევ მარტივად, რომელმაც თვითიზოლაციის რეჟიმი დაარღვია, ამიტომ ჩვენ გვჭირდება გდანის საზოგადოებრივი ცენტრის დეზინფექცია და დროებით ერთი კვირით დაკეტვა. დანარჩენი გრძელდება, მაგრამ გრძელდება შეზღუდვების პირობებში. ხალბატონთეა, რა ვითარება პენიტენციურ სისტემაში? ყველამ ვიცით, რომ საჯელახსოვრების დაწესებულებები არის, ასე ვთქვათ, საფრთხილო ზონა. რა ზომები ხორციელდება, რომ ის იყოს მაქსიმალურად დაცული COVID-19-ისგან? ჩვენი მიზანია, რომ პატიმრები იყონ დაცული, რომ გარედან შემავალი პირების ოდენობა იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. თქვენი ეთერის მეშვეობით ვისარგებლებ და ყველა პატიმარს 10,000 ადამიანს მივმართავ და ვეუბნები, რომ იყავით მშვიდად. რომ არ იყოს სიმშვიდის საფუძველი, მე ვიქნებოდი პირველი, ვინც თქვენთან მოვიდოდი და ამაზე ვისაუბრებდი და ვისარგებლებდი ეთერებით, რომ ამის შესახებ თქვენთვის მეთქვა. დღეს არის ყველა საფუძველი იმისთვის, რომ ვიყოთ მშვიდად, მაგრამ ვიყოთ მობილიზებულები. მობილიზება ნიშნავს იმას, რომ ავიტანოთ ცოტა ხნით ის მშვიდად, რომ პაემნები აღარ არის, მაგრამ ჩვენ ორშაბათიდან ჩავრთავთ ახალ შესაძლებლობას უფასო სასაუბრო სატელეფონო წუთებისა ორშაბათიდან, რაც თქვენთვის პატიმრებისთვის ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, მაგრამ დაანკომპენსირებს პაემნების შეუძლებლობას, რაც რა თქმა უნდა დროებითია. ასევე ჩვენ გვაქვს მედიკამენტების სრული მარაგი. სულ რამდენიმე ხნის წინ, ეს არის საათებს გულისხმობ, დარიგდა 100,000 ლარის ღირებულების მედიკამენტები დაწესებულებებში, მომარაგებაში წყვეტა არ არის და არავითარი საფუძველი იმისა, რომ ხომ არ შეწყდება წამლის მოწოდება, არ არსებობს. შესაბამისად, საჭიროა სიმშვიდე, ერთადერთი რაც პატიმრებმა უნდა იცოდენ არის ის, რომ მე ძალიან მკაცრ კრიტერიუმებს ვუდგენ პენიტენციურ სისტემაში მომუშავე თანამშრომლებს. ზოგიერთი მათგანი შეიძლება არ არის ბედნიერი ამით, მაგრამ თანამშრომლებს ვეუბნები, დღეს მთავარია პატიმარი და მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა. კერძოდ, ზოგიერთი თანამშრომელი, რომელიც სხვადასხვა ადგილას, მაგალითად სამოქალაქო კლინიკებში მუშაობდა, სადაც დაფიქსირებულია სხვადასხვა შემთხვევები, ციხეში დროებით ვეღარ შევა ან აღარ იმუშავებს ჩვენთან. იმიტომ რომ ჩვენ ვერ დავუშვებთ სამედიცინო პერსონალის მიერ, რომელიც სამოქალაქო კლინიკაში მუშაობს, იმპორტს ვირუსისა ციხეში. ამიტომაც პატიმრებისგან მე მოველი იმას, რომ მათ იცოდნენ, რომ ჩვენ მათზე 24 საათიან რეჟიმში პირადად მე და თითოეული ჩვენი თანამშრომელი ზრუნავს, არ არსებობს არავითარი საფრთხე, არ არსებობს არც ერთი საეჭვო შემთხვევა. მიმღებ ციხეებში გახსნილია პერიმეტრის გარეთ დროებითი შენობები, სადაც ახალ პატიმრებს ვამოწმებთ და ყველა ახალშემოსული პატიმარი თავსდება ცალკე, თუ კი არ არის საეჭვო შემთხვევა, პირველი 3 კვირის განმავლობაში ის ძველ პატიმრებში არ ირევა
და თუ კი არის საეჭვო სიცხიანი პატიმარი, ის ციხეში უბრალოდ ვერ შედის და მიემართება პირდაპირ სამოქალაქო კლინიკაში. ამიტომ იყავით მშვიდად, მაგრამ კომუნიკაცია პატიმრებთან გაგრძელდება, გაძლიერდება ორშაბათიდან, რომ მათ ჰქონდეთ რეალობის განცდა, რომ მშვიდად, მაგრამ ფრთხილად უნდა ვიყოთ ყველა. ადვოკატებს დიდი მადლობა, არავინ არ უკადრისობს პირბადეს და ხელთათმანებს და ასევე დიდი მადლობა ყველა იმ ოჯახის წევრს, ვინც გაიგო, რომ მათ არ აქვთ სანერვიულო და შეამცირეს ციხეებში ამანათებისთვის მოსვლა. მაღაზია მუშაობს გამართულად, არავითარი წყვეტა ციხის მაღაზიებში პროდუქტის მიწოდების არ არის. რა თქმა უნდა, ხარისხიანი კვება ასევე სამჯერადი გაგრძელდება და ბოლოს მინდა მივმართო დედებს, რომლებიც არიან საპატიმროებში, თქვენ მინდა იცოდეთ, რომ თავარია თქვენ იზრუნოთ ეხლა ჩვენთან ერთად საკუთარ ჯანმრთელობაზე, საკუთარ ემოციურ მდგომარეობაზე, თქვენს შვილების ჯანმრთელობაზე ზრუნავს სახელმწიფო და მთავარი საზრუნავი არის ის, რომ გარეთ ვირუსი არ გავრცელდეს და ყველა ვიყოთ კაცრი რეჟიმის პირობებში, რომ ერთმანეთს არ გადავდოთ რაიმე ის, რაც თქვა შეიძლება იყოს შემდეგ კორონა ვირუსი. შესაბამისად, რა თქმა უნდა, სიფრთხილეს თავი არ სტკივა, მაგრამ განგაშის საფუძველი დღეს არ არსებობს, ყველა უნდა შევეგუოთ შეზღუდვებს. კი ბატონო, მნიშვნელოვანი იყო ეს ინფორმაცია და განმარტება პატიმრებისთვის და მათი ოჯახის წევრებისათვის. მოდით საკოორდინაციო საბჭოს მუშაობაზეც ვისაუბროთ. თქვენც ხართ ამ საბჭოს წევრი. რამდენად არის მზად სამთავრობო გუნდი ამ გლობალურ საფრთხესთან საბრძოლოდ? ჩვენ ნახეთ, რომ არაერთი ნაბიჯი გადაიდგა ამისათვის. მე მინდა დღეს თქვა, რომ რასაც ჩემი როგორც საკოორდინაციო საბჭოს წევრის შეფასებით ვფიქრობ გულწრფელად, არის ის, რომ საქართველომ დღემდე, რა მომენტშიც მე თქვენგან საუბრებით, აჩვენა საკმაოდ ეფექტური ფუნქციონირება სახელმწიფოსი და შეიძლება დღეს, აი სალაპარაკო ენაზე რომ ვთქვათ, საქართველოს მთავრობა უკან არ მისდევს ვირუსს, არამედ წინსწრებ ნაბიჯებს დგამს და ამიტომაც ჩვენ გვაქვს ის ოდენობა პაციენტების, რაც გვაქვს. თუმცა საზოგადოებას უნდა ესმოდეს, რომ ის, რომ ჩვენს ქვეყანაში სხვა ზოგიერთი ქვეყნისგან განსხვავებით პაციენტების, უკვე დაინფიცირებული პაციენტების ოდენობა არის ნაკლები, ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ არ გადამედება, ესე იგი არაფერი არ ხდება. არა, ეს ამას არ ნიშნავს, ეს იმას ნიშნავს, რომ პირიქით ჩვენ უნდა ვიყოთ კიდევ უფრო მკაცრები საკუთარ თავთან, კიდევ უფრო მობილიზებულები იმისთვის, რომ დაინფიცირებულთა ოდენობა დარჩეს, როგორც დღეს არის მართვადი. განგაშის საფუძველი არ არის, მაგრამ საფუძველი არის იმისა, რომ ყველა ვიყოთ კიდევ უფრო საკუთარ თავთან მკაცრები. ეს არის დღეს მთავარი. ასეთ პირობებში ჩვენ შევძლებთ ამ ვირუსთან ისევე ეფექტურად გამკლავებას, როგორც დღეს არის, მაგრამ უნდა გვესმოდეს ისიც, რომ მთავრობა მუშაობს 24 საათიან რეჟიმში, შეზღუდვები შეიძლება კიდევ შემოვიდეს და ჩვენ როგორც მე ამას წინათაც ვამბობდი, უნდა შევეგუოთ, მივიღოთ როგორც მოცემულობა და ვიმუშაოთ ყველამ ერთად ამ ქვეყანაში, რომ ვირუსი ერთმანეთისგან არ გადაგვედოს ისე, რომ ამას დაერქვას უმართავი ეპიდემია. და ბოლოს ქალბატონთეა, მთავრობის სტიმულირების გეგმის გახმიანებასთან ერთად დღეს ფონდმა ქართულ გააჟღერა უპრეცედენტო ინიციატივა, რომ მზადაა სახელმწიფოს გამოუყოს იმ მოცულობის ფინანსური რესურსი, რაც საჭირო იქნება ვირუსის გავრცელების საფრთხისგან საზოგადოების მაქსიმალურად დასაცავად. დასჭირდება სახელმწიფოს ფონდის დახმარება თუ ჯერ მაგალითად საკუთარი რესურსით ახერხებს გამკლავებას? როგორც რიგით მოქალაქეს, რა თქმა უნდა, მე მეკუთვნის, რა კი მაქვს ეთერზე წვდომის ასეთი შესაძლებლობა, პირველ რიგში ვთქვა მადლობა, იმიტომ რომ ეს არის ის ფორმულა, რომლითაც ბიძინა ივანიშვილი და ფონდი ქართუ უკვე 25-30 წელი ამ ქვეყანაში მუშაობს, როდესაც სახელმწიფოს, ვინც არ უნდა ყოფილიყო და იყოს მთავრობაში, არ წვდება საკუთარი რესურსი, გამოდის ბიძინა ივანიშვილი და ფონდი ქართუ, რომ ეს რესურსი დააკომპენსიროს. ჩვენ გვახსოვს ბოლოს სტიქია, როდესაც 30 მილიონი ლარი გახდა საჭირო მის სამართავად და აქედან 11 მილიონი გაიღო სწორედ ქართუმ და ბიძინა ივანიშვილმა. ასე იყო წინა მთავრობების დროსაც და ამას ვერც ერთი ჩვენი წინამორბედი მთავრობა ვერ უარყოფს. დღეისათვის ამ დახმარების
საჭიროება დღეს რა მომენტში ჩვენ ვსაუბრობთ არ არის, მაგრამ ეს განცხადება რა თქმა უნდა არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ თუ კი დადგა ამის საჭიროება, სახელმწიფოს და საზოგადოებას აქვს ეს ფუფუნება, რომ იმედი ჰქონდეს ასეთი ტიპის ხელმისაწვდომი მასშტაბური დახმარებისა. კი ბატონო, დიდი მადლობა. ვიცე-პრემიერი, იუსტიციის მინისტრი თეა წულკიანი იყო ქრონიკის სტუმარი. და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ რამდენიმე წუთის წინ ევროპა კორონავირუსის პანდემიის ცენტრად გამოაცხადა. ევროპის რამდენიმე ქვეყანაში მდგომარეობა ნამდვილად რთულია. ესპანეთთან, საფრანგეთსა და შვეიცარიასთან, ასევე ავსტრია ორშაბათიდან ავიამიმოსვლას წყვეტს. შვეიცარიასთან ავსტრია დამატებით სახმელეთო საზღვრის კონტროლს აწესებს. ევროპის მასშტაბით ინფიცირების ყველაზე მეტი 1063 ახალი შემთხვევა სწორედ ესპანეთშია. იტალიაში ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა კი 15100 აჭარბებს. გარდაცვლილია 1000-ზე მეტი ადამიანი. მკვეთრად მოიმატა ინფიცირების ახალმა შემთხვევებმა გერმანიაში, შვეიცარიაში, ნიდერლანდებში, ასევე ბელგიაში. ინფიცირების დღევანდელი შემთხვევებით პირველ ადგილზეა ირანი 1289 შემთხვევით. დღეს ისლამურ რესპუბლიკაში 85 ადამიანი გარდაიცვალა. აქვე გეტყვით, რომ ბრაზილიის პრეზიდენტს ჟაირ ბოლსონარუს COVID-19-ის დიაგნოზი არ დაუდასტურდა. მედიაში ცოტა ხნით ადრე გავრცელებულ ცნობას იმის თაობაზე, რომ ბოლსონარუს კორონავირუსი გამოუვლინდა, ჯერ პრეზიდენტის ვაჟმა უწოდა სიცრუე და შემდეგ პრეს-სპიკერმაც განაცხადა მედიასთან შეხვედრაზე, რომ პრეზიდენტი ჯანმრთელია. ბრაზილიის პრეზიდენტმა ინფექციაზე ტესტი შეერთებული შტატების პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ ჩააბარა. COVID-19-ის გავრცელების შემდეგ მსოფლიოს ყოველდღიურობაა, რომ რადიკალურად შეცვლილია ამას ყველა თანხმდება მეგაპოლისები არის უშუალოდ ცარიელი, ჩაკეტილია და წითელ ზონად არის გამოცხადებული არაერთი სახელმწიფო ცარიელია მსოფლიოს მსხვილი აეროპორტების როგორც ნახეთ. ხელისუფლება მოქალაქეებს შინ დარჩენისაკენ მოუწოდებს. ქრონიკა დღეს საქართველოს იმ მოქალაქეებს ესაუბრა, რომლებიც იმ სახელმწიფოებში იმყოფებიან, სადაც კორონავირუსმა ცხოვრების წესი მნიშვნელოვნად შეცვალა. კორონავირუსის პანდემიად გამოცხადების შემდეგ მსოფლიოს ცხოვრების წესი და ყოველდღიურობა რადიკალურად შეიცვალა. ყველაზე ხალხმრავალი და ხმაურიანი ქალაქები ახლა უჩვეულოდ ცარიელია. ეს ჩინეთში სახლის აივნიდან გადაღებული კადრებია. ასეთია დღეს ქვეყანა, საიდანაც ყველაფერი დაიწყო და ქვეყანა, რომელიც ჯერჯერობით ერთადერთია, სადაც ვითარება უკეთესობისკენ მიდის. 24 საათის განმავლობაში მხოლოდ 21 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, რაც ძალიან სასიხარულო ინფორმაციაა ჩვენთვის. სახელმწიფო თავს იკავებს თამამი და დამოიმედებელი განცხადებების გაკეთებისგან, პირიქით გვწერს SMS-ებს ყოველ საღამოს, რომ თავი შევიკავოთ მაქსიმალურად ქუჩაში გასვლისგან, ხალხმრავალ ადგილებს მოვერიდოთ, რადგან სწორედ ახლა არის სახელმწიფო გადამწყვეტ ფაზაში ვირუსთან ბრძოლის მხრივ. ყველაზე ხმაურიანი ხალხი ახლაც ხმაურობს, თუმცა მხოლოდ საკუთარ რაიონებზე. იტალია, რომელიც ჩინეთის შემდეგ კორონავირუსის ეპიდაფეთქების ეპიცენტრი გახდა, ჩაკეტილია და წითელ ზონად არის გამოცხადებული. ცარიელია ის ქუჩები და მოედნები, რომლებიც ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველი ადგილები იყო. მეოთხე დღეა ცარიელია მილანის აეროპორტიც. ხალხი თვითონ ძალიან შეგნებულად მოეკიდა იმ ამბავს, რომ უნდა ვიყო თვითიზოლაციაში. ეხლა ვიმყოფები ქუჩაში, ფაქტიურად აქ ხალხს ნაკლებად შეხვდები, მილანი დგავს მიძინებულ ქალაქს. კატალონიის მთავარ მოედანზე დღეს მტრედი მეტი იყო ვიდრე ადამიანი. საგანგებო რეჟიმი უკვე ამოქმედდა ესპანეთის რამდენიმე ქალაქში. ხელისუფლება ხალხს სახლში დარჩენისკენ მოუწოდებს. შესაბამისად თითქმის ცარიელია მეტრო და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები. ესპანეთი ვირუსით ინფიცირებულებით ევროპაში იტალიის შემდეგ მეორე ადგილზეა. აუარებელი ხალხია ყოველთვისა, თუმცა დღეს ვამჩნევ, რომ რადიკალურად არის ხალხის რიცხვი შეცვლილი. საზოგადოებრივ ტრანსპორტში შევამჩნიე ბოლო 2 დღეა, რაც ხალხი ფაქტიურად აღარ დადის. ყველას ურჩევ, რომ დარჩნენ სახლში, მეც მაქსიმალურად ვიცავ ნორმებს, დავივარ პირბადით და ყოველ ორ ნაბიჯზე ვახერხებ ხელების დაბანას. კორონავირუსის გამო ხვალიდან საფრანგეთში მთელი ქვეყნის მასშტაბით სკოლები და უნივერსიტეტები დაიხურება. მოქალაქეებს შეტყობინების სახით ეგზავნებათ კონკრეტული რეკომენდაციები. ქართველი სტუდენტი სტრასბურგიდან ყვება, რომ ამ ყველაფრის ფონზე იქ პანიკა ნამდვილად არ არის. მოსახლეობაში პანიკა ნამდვილად არ შეინიშნება, თუმცა არის შეობა პირბადეები, ანტიბაქტერიული საშუალებები. რაც შეეხება საფრანგეთის მობილიზებას, გუშინდელ დღემდე შემიძლია ვთქვა, რომ არც ისე ეფექტიანი იყო, მაგალითად საქართველოსთან შედარებით, იმიტომ რომ გუშინ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რომ ორშაბათიდან სასწავლო პროცესი შეწყდება სკოლებსა და უნივერსიტეტებში, ლიცეუმებში, ბაღებში.
ეს იერუსალიმია, ქუჩები ცარიელია. აქ ახლა არც ტურისტები ჩანან და არც ადგილობრივები. ისრაელი მსოფლიოს სხვა ქვეყნების მსგავსად ცხოვრების განსხვავებულ რეჟიმზე გადავიდა. ანიკოლი, რომელიც თელ-ავივში ცხოვრობს, ქრონიკას სწორედ ამ შეცვლილ ყოველდღიურობაზე უყვება. აკრძალულია 100 კაცზე მეტი თავყრილობა და მასედაც გთხოვენ თუ ძალიან ისეთი ქორწილი არ არის და ახალგაზრდები ამდენ ხანს ელოდებიან ესეც შევაჩეროთ. რაც შეეხება 18 აპრილის აღდგომის დღესასწაულის ცეცხლის გადატანის ცერემონიას, ეს ცერემონიალი გუშინ ვესაუბრე იღუმენია ევგენიას იერუსალიმში, რომელმაც მითხრა რომ ცერემონია აუცილებლად ჩატარდება, უბრალოდ ის იქნება ძალიან ლიმიტირებული. საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა ჩეხეთში. 13 ქვეყანასთან საჰაერო მიმოსვლა შეჩერებულია. შეწყდა სასწავლო პროცესი. დახურულია ყველა სავაჭრო და გასართობი ცენტრი. მუშაობს საგანგებო რეჟიმის საათები, რაც ნიშნავს იმას, რომ საღამოს 8 საათიდან დილის 6 საათამდე დაკეტილი იქნება ყველა რესტორანი, კაფე, ბარი და სუპერმარკეტები. ჩეხეთმა შეზღუდა ფრენები. საგანგებო მდგომარეობა ოფიციალურად ჯერ არ გამოცხადებულა, თუმცა ცხოვრების საგანგებო რეჟიმზე ფაქტობრივად უკვე გადასულია გერმანია. ბერლინში საგანგებო მდგომარეობა ჯერ არაა, თუმცა რა თქმა უნდა მოსახლეობა შეშინებულია და საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებშიც ისეთი ხალხმრავლობა აღარაა, როგორც ჩვეულებრივ შემთხვევაში. სკოლებსა და უნივერსიტეტებში არ დადეგები გაგვიხანგრძლივეს sagazabulot. ავსტრია ერთ-ერთია იმ ქვეყნებს შორის, საიდანაც საქართველოში შემოსვლის წესები გამკაცრდა. ტესტირება ხდება ადამიანებისა, რომლებსაც გამოვლენილი აქვთ ნიშნები, იცდება რომ დაარჩეთ სახლში, დარეკოთ ონლაინ ხაზზე, მოვლენ და გაგიკეთებენ ტესტს, იმ წუთიდან იყოფებით კარანტინში, მანამ სანამ არ დადგება თქვენი ტესტის შედეგები. საერთო პრობლემებით და საერთო რეკომენდაციებით ცხოვრობს საბერძნეთიც. ევროპა აფრთხილებს იმ ხალხს, ვისაც პრობლემა აქვს გულზე, ან ასთმა აქვს, ან დიაბეტი აქვს და 70 წლის ზემოთ არიან, იმ ხალხს აფრთხილებენ და იმებს ეუბნებიან, რომ არ გამოხვიდეთ. ასეთია ვითარება მსოფლიოს დიდ ქალაქებში. ერთნაირი რეკომენდაციები და ერთნაირი მოწოდებები იმისთვის, რომ კორონავირუსის საფრთხე მინიმუმამდე დაიყვანონ. ამ ფონზე კი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია პანდემიასთან ბრძოლაში გამოსავალს მხოლოდ სახელმწიფოთა შეთანხმებულ მოქმედებაში ხედავს. კორონავირუსის შესახებ საუბარს განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ, დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები და ასაკში მყოფი ადამიანები, ვინ შედის რისკ ჯგუფში და არის თუ არა ვირუსი სახიფათო ბავშვებისათვის, სტატისტიკა და სპეციალისტების განმარტება. რა შეცვალა COVID-19 თბილისში, ქრონიკა გიჩვენებ, რა ხდება საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ტურისტულ ადგილებში და სერვის ცენტრებში. ელექტრონული წიგნები უფასოდ, ლიტჯიზე სასურველი ლიტერატურა ერთი თვის განმავლობაში უსასყიდლოდ იქნება ხელმისაწვდომი. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას საათზე. გამოშვებას კვლავ კორონავირუსის შესახებ საუბრით განვაგრძობთ, როგორია COVID-19 რიცხვებში და ვინ არიან რისკ ჯგუფებში. კორონავირუსით ბოლო მონაცემებით 129,000-ზე მეტი ადამიანია ინფიცირებული, გარდაცვლთა რაოდენობა 5,000-ს აჭარბებს. ირკვევა, რომ 9 წლამდე ბავშვებში ინფიცირების და გარდაცვალების შემთხვევები არ აღნიშნულა. ყველაზე მეტი საფრთხე კი ქრონიკული დაავადების მქონე და 80 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს ემუქრებათ. ახალი კორონავირუსით ბოლო მონაცემებით 129,000-ზე მეტი ადამიანია ინფიცირებული. მათგან 70,000-ზე მეტი უკვე სრულად გამოჯანმრთელდა. დაღუპულთა რიცხვი კი 5,100-ს აჭარბებს. ახალი კორონავირუსი რესპირატორული დაავადებაა და ის ჰაერწვეთოვანი გზით გადადის. შესაბამისად, ძირითად შემთხვევებში COVID-19 ადამიანს დაავადებულთან ახლო და უცვლელი კონტაქტით გადაეცემა. გადადის მეტრ-ნახევარი, მაქსიმუმ მეტრ-ნახევარ მანძილზე, თუ არ არის დაცული თვით პაციენტი და ასევე პიროვნება, ვისაც შეიძლება გადაედოს. ძირითადად დაცვის საშუალება გახლავთ ინფიცირებული პაციენტი და ზოგადად ხელების დაბანა.
ოფიციალური მონაცემებით 9 წლამდე ბავშვების კორონავირუსით ინფიცირების ან გარდაცვალების არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. 10-დან 19 წლამდე ბავშვებსა და მოზარდებში კი ინფიცირებულთა სიკვდილიანობის მაჩვენებელი 0,2%-ია. ანალოგიური მაჩვენებელია 20-დან 39 წლამდე ასაკის ინფიცირებულებში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 40 წლამდე ადამიანები თუ მათ რაიმე ქრონიკული დაავადება არ აქვთ, რისკ ჯგუფებს არ მიეკუთვნებიან. ეს მაჩვენებელი 40-დან 59 წლამდე ინფიცირებულ პაციენტებში ოდნავ იმატებს და 0,4%-ს აღწევს. ახალი კორონავირუსით ინფიცირებულ 50-დან 59 წლამდე ასაკის ადამიანებში კი სიკვდილიანობა 1,3%-ია. ინფიცირების შემთხვევათა 3,6%, სიკვდილით სრულდება 60-დან 69 წლამდე პაციენტებში. ამ ვირუსით 70-დან 79 წლამდე ასაკის ადამიანების ინფიცირების შემთხვევაში კი ფატალურად დაახლოებით 8% სრულდება. ყველაზე მეტად რისკ ჯგუფებს 80 წელს გადაცილებული ადამიანები მიეკუთვნებიან. ამ შემთხვევაში სიკვდილიანობის მაჩვენებელი 14,8%-ია. არსებული სტატისტიკური მონაცემებითაც ბავშვებში ხდება ერთეული შემთხვევები დაინფიცირების. ისიც ძალიან მსუბუქად მიმდინარე, ან ასიმპტომურად, ან ძალიან მსუბუქად მიმდინარე შემთხვევები არის დაფიქსირებული. რაც შეეხება სქესის გადანაწილებას, ახალი კორონავირუსით ინფიცირებულ მამაკაც პაციენტთა სიკვდილიანობის მაჩვენებელი 2,8%-ია. ქალების შემთხვევაში კი ფატალური შედეგი მხოლოდ ინფიცირებულთა 1,7%-ში ფიქსირდება. ახალი კორონავირუსის სიცოცხლისთვის ყველაზე მეტად საშიში რამდენიმე ქრონიკული დაავადების შემთხვევაში ხდება. პირველ ადგილზეა გულსისხლძარღვთა დაავადებები 10,5%-იანი მაჩვენებლით. მას მოჰყვება დიაბეტი. ამ დროს ინფიცირების შემთხვევაში სიკვდილიანობის მაჩვენებელი 7,3%-ია. ეს ვირუსი სახიფათოა ქრონიკული რესპირატორული დაავადებების შემთხვევათა 6,3%-ში. თუ ინფიცირებულს ჰიპერტენზია, ანუ სისხლის მაღალი წნევა აქვს, სიკვდილიანობის მაჩვენებელი 6%-ს აღწევს. კიბოს შემთხვევაში კი 5,6%-ს. ადამიანებში ვისაც აქვს ქრონიკული დაავადება. პროცენტულად უფრო მძიმედ მიმდინარეობს. თუმცა ერთეული შემთხვევები ასევე ახალგაზრდებშიც ჰქონდა, როდესაც მძიმედ წავიდა, მაგრამ ძირითადად მაღალი ლეტალობით და გართულებებით გამოირჩევა, ასე ვთქვათ, ასაკოვანი ადამიანები და ქრონიკული დაავადების მქონე ადამიანები. დაინფიცირებულ ადამიანთა შორის სიკვდილიანობის საშუალო მაჩვენებელი ბევრად მცირე, 0,9%-ია. იმ შემთხვევებში, როდესაც მათ წინასწარი გამოხატული ჯანმრთელობის პრობლემები არ უვლინდებათ. დადასტურებული შემთხვევების ანალიზით ახალი კორონავირუსით ინფიცირების მხოლოდ 3,4% სრულდება სიკვდილით. თუმცა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციაში ვარაუდობენ, რომ ეს მაჩვენებელი უფრო ნაკლები, 2%-ია. ამის თქმის საფუძველს კი გამოუვლენელი ინფიცირების შემთხვევები აძლევთ. ამავე შემთხვევებზე დაყრდნობით მეცნიერთა ნაწილი ვარაუდობს, რომ სიკვდილიანობა კორონავირუსის შემთხვევაში ბევრად ნაკლები, 1%-ია. რადგან ახალი კორონავირუსი ძირითადად აზიასა და ევროპაში ვრცელდება და ამ კონტინენტებიდან ხშირია, ამანათების ჩვენს ქვეყანაში გამოგზავნის ფაქტები საინტერესო დეტალია ისიც, რომ ამანათიდან კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევები არ დადასტურებულა. ეს ვირუსი საგნების ზედაპირზე დიდხანს ვერ ცოცხლობს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ტელეფონით ესაუბრა სომეხ და აზერბაიჯანელ კოლეგებს. ნიკოლ ფაშინიანსა და ალი ასადოვთან საუბრის შედეგად მიღებულია ერთობლივი გადაწყვეტილება 2020 წლის 14 მარტიდან 10 დღის განმავლობაში საქართველოს სომხეთსა და საქართველოს აზერბაიჯანს შორის მოქალაქეების გადაადგილების დროებით შეჩერების შესახებ. ამასთან მხარეები შეთანხმდნენ, რომ უზრუნველყოფენ სამშობლოში დაბრუნების სურვილის მქონე საკუთარი მოქალაქეების ქვეყანაში შეუფერხებელ შესვლას. შეზღუდვები არ ვრცელდება სატვირთო გადაზიდვებზე. რა ხდება თბილისში მას შემდეგ, რაც მსოფლიოში კორონავირუსი პანდემიად გამოცხადდა, პრევენციის მიზნით ჩატარებულმა ღონისძიებებმა და გაცემულმა რეკომენდაციებმა გავლენა იქონია როგორც ტურისტულ ზონებზე, ისე საზოგადოებრივ ტრანსპორტშიც იგრძნობა ეს. მოქალაქეებს დამატებით რეკომენდაციას აძლევს იუსტიციის სახლი და როგორც ჩვენს ეთერში თეატრულკიანმა აღნიშნა, განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა სხვა შემთხვევაში მომსახურების ცენტრებს მოქალაქეებმა თავი უნდა მოარიდონ. თბილისის მეტრო ერთ-ერთი ის ადგილია, სადაც ყველაზე მეტად იგრძნობა, რომ მოსახლეობა მედიკოსების რეკომენდაციებს ითვალისწინებს და თავშეყრის ადგილებს შეძლების დაგვარად თავს არიდებს. აქ თვალშისაცემია მგზავრთა ნაკადის შემცირება. COVID-19-ის პანდემიად გამოცხადებამ გავლენა იქონია სრულად საზოგადოებრივ ტრანსპორტზე. მგზავრების რაოდენობა შემცირებულია ავტობუსებშიც. ახალი კორონავირუსის გავლენა იგრძნობა თბილისის ტურისტულ ზონებშიც. ჩარდენზე არსებულ კაფე-ბარებში ადვილი შესამჩნევია ვიზიტორების სიმცირე.
განსხვავებული ვითარება იუსტიციის სახლში, სადაც ხალხის ნაკადი არ წყდება მოწოდების მიუხედავად. ამიტომ მინისტრის შემდეგ უკვე აღმასრულებელი დირექტორი მიმართავს მოქალაქეებს და ურჩევს, რომ აქ მხოლოდ განსაკუთრებული აუცილებლობის შემთხვევაში მოვიდნენ. ჩვეულ რეჟიმში მუშაობს ქალაქის სუპერმარკეტები, აქაც ვირუსისგან გამოწვეული პანიკა იგრძნობა და როგორც ხედავთ, საკვებიც საკმარისი რაოდენობისაა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ პანდემიის გამოცხადება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების გარდა დაეთყო ქუჩებსაც. აშკარაა, რომ მოქალაქეების ნაწილი სახლიდან გასვლისგან თავს იკავებს. კორონავირუსი მწარმოებლებს, სურსათის მაღაზიებსა და მომხმარებლებსაც შეეხოთ სურსათის ეროვნული სააგენტო და მომხმარებელთა ფედერაცია რეკომენდაციებს გასცემს. პირველი, რაც ყველამ უნდა ვიცოდეთ, არის ის, რომ პური მაღაზიებში შეფუთული უნდა იყოს. გარდა ამისა, მომხმარებლებმა, ანუ ჩვენ, პროდუქციასთან შეხებისგან თავი მაქსიმალურად უნდა შევიკავოთ. მიუხედავად რეკომენდაციებისა, სასურსათო ბაზრები ამ დრომდე გამოწვევად რჩება. პური არის სტრატეგიული პროდუქტი და ყველა აბსოლუტურად 100%-ით შედის ყველა ოჯახში. პური რომ ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტია, ამაზე არავინ დავობს, თუმცა დაობენ იმაზე თუ რა ფორმით უნდა მიაწოდოს ის ჯერ მწარმოებელმა მაღაზიებმა კი მომხმარებლებს. ახალი კორონავირუსის გავრცელების მაღალი რისკის გამო პრობლემა კიდევ უფრო აქტუალური ხდება. მთავარი რეკომენდაცია კი ასეთია. ქსელურ მარკეტებში არის იმის საშიშროება, რომ ჩვეულებრივი ადამიანები არჩევის დროს ეხებიან ამ პროდუქტს და კიდებენ ხელს. ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნეს ოპერატორებმა გამოიჩინონ კეთილი ნება და ძირითადად მოახდინონ შეფუთული პურის რეალიზაცია. სურსათის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ პურის და არა მხოლოდ პურის შეფუთვის რეკომენდაციები ბიზნეს ოპერატორებისთვის აქამდეც არაერთხელ გაიცა, თუმცა შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე უწყება აქტიურ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას და გარდა კომპანიებისა რეკომენდაციები მომხმარებლებისთვისაც აქვს. პურის რეალიზაციო იქნება თუ ეს თუ თონე, ჩვენ ყოველთვის აქამდეც მოუწოდებდით და ვაძლევდით რეკომენდაციებს ბიზნეს ოპერატორებს სასურსათო მაღაზიაში, რაიმე შეძენის დროს, როდესაც არ ვაპირებთ ამა თუ იმ კონკრეტული სურსათის შეძენას, ალბათ უფრო მეტი პროფილაქტიკისთვის არ იქნებოდა საჭირო, რომ ხელით შევეხოთ ასეთ სურსათს. ერთადერთი ვინც დღეს იმედის გადამღებ ჯგუფს უმასპინძლა გუდვილის მაღაზიათა ქსელი აღმოჩნდა, საკმაოდ მრავალფეროვანი პურის დახლით, სადაც პროდუქტი სწორედ შეფუთულ მდგომარეობაში იყო წარმოდგენილი. როგორც ლევან ჩიტეიშვილმა განმარტა, ქსელი დიდი ხანია მკაცრად აკონტროლებს, თუ როგორი სახით უნდა მოხვდეს პროდუქტი მომხმარებელთან, თუმცა ახლა კონტროლი კიდევ უფრო გამკაცრებულია. არა მარტო პურთან მიმართებაში, ზოგადად უნდა შემცირდეს ობიექტზე ღია პროდუქტების გაყიდვა, ესეთი როგორც ვთქვათ, ასაწონი პროდუქცია, ტკბილეულობა და ასე შემდეგ. ჩვენთან ასეთი რაღაცეები არ ხდება, ყველაფერი შეფუთულია. ისევ გამოწვევად რჩება სასურსათო ბაზრები, სადაც დღესაც პური თითქმის ქუჩაში, ეგრეთ წოდებულ კონტეინერებშია წარმოდგენილი, რაც მაღალ რისკს შეიცავს, რომ პროდუქტი მომხმარებლამდე დაბინძურებული მივიდეს. თუმცა აქ მომუშავეები ამ ფაქტს სულ სხვაგვარად ხსნიან. ყველა მაგ შეფუთულები, ცელოფანში შეფუთულებია ყველა, აგერ შიგნით არავინ არ შემოდის, ვისაც უნდა ყველას მივაწვდი, აგერ ავიღებ და ჩავდე პარკში და მივაწვდი. მომხმარებელთა ფედერაციამ დღეს კიდევ ერთი რეკომენდაცია გასცა, რომელიც ამჯერად თონეში მომუშავე ადამიანებს ეხებათ, ვინაიდან ფულთან შეხების დროს ვირუსის გავრცელების მაღალი რისკი არსებობს, მნიშვნელოვანია ერთსა და იმავე ადამიანს არ ჰქონდეს ფულთან კონტაქტი და შემდეგ არ ახდენდეს პურის რეალიზაციას. საქართველოს ყველა მოქალაქე პორტალის ლიჯის თითქმის 3000-მდე ელექტრონული წიგნით უფასოდ ისარგებლებს. ერთთვიანი პაკეტის გააქტიურება ყველამ სურვილს შეუძლია. არჩეული ლიტერატურა სწორედ ერთი თვის განმავლობაში იქნება ხელმისაწვდომი. მოქალაქეები ამ პლატფორმაზე განთავსებულ პალიტრაელისა და ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის ელექტრონული წიგნებით ისარგებლებენ. ძალიან მიყვარს მხატვრული ლიტერატურა და უკვე ჩამოტვირთდა შერლოკ ჰოლმსის თავგადასავალი. 10 წლის მარიამ ქურივიშვილი საგაზაფხულო არდადაგების საინტერესოდ გასატარებლად ემზადება. ლიჯი მას მხატვრული ლიტერატურის გაცნობაში სრულიად უსასყიდლოდ დაეხმარება. მარიამმა უკვე ჩამოტვირთვა მისთვის საყვარელი ავტორების წიგნები და აუდიო რესურსი ქართულ და ინგლისურ ენებზე. შევედით ამ საიტზე და უკვე ჩამოტვირთეთ აკაკი წერეთლის და ვაჭარ ფშაველას ნაწარმოებები და რომ მოусმინე, ძალიან კარგი იყო.
ამ საიტზე მრავალფეროვანი მხატვრული და სამეცნიერო ლიტერატურა ნებისმიერი ასაკის მკითხველისათვის ამ ეტაპზე უფასოდ იქნება ხელმისაწვდომი. ვებ-გვერდზე მოქალაქეები პალიტრა ელის და ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის ელექტრონული წიგნებით ისარგებლებენ. არის როგორც საბავშვო ლიტერატურა, ასევე სამეცნიერო ნიმუშები და ამ პერიოდის განმავლობაში ვაძლევთ შესაძლებლობას მომხმარებლებს, რომ მიიღონ ეს სერვისი უფასოდ. ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა სოლიდარობის აქციას კიდევ ერთი შეთავაზებით შეუერთდა. ვებ-გვერდის სულაკაური ჯი ყველა მსურველს ნაბეჭდი წიგნის საფასურის გადახდის შემდგომ წიგნებს საქართველოს მასშტაბით უფასოდ მიაწვდის. სპეციალურად მოსწავლეებისთვის და მასწავლებლებისთვის დღეიდან შესაძლებელია, რომ საიტიდან სულაკაური edu.gi დარეგისტრირების შემთხვევაში სრულებით უფასოდ კონდეთ წვდომა 200-მდე რესურსზე, ელექტრონულ რესურსზე. ლიჩიზე გათასებულია ჩვენი 2000-მდე ელექტრონული წიგნი, მათ შორის სულ პატარებისთვის ზღაპრები, შემდეგ უკვე მხატვრული ლიტერატურა, როგორც კლასიკური, ასევე თანამედროვე თარგმანები. ელექტრონული წიგნების უფასოდ განთავსების ინიციატივა პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას ეკუთვნის. მთავრობის ადმინისტრაცია და განათლების სამინისტრო კერძო სექტორს მოუწოდებენ თავიანთი კომპეტენციისა და შესაძლებლობების ფარგლებში მაქსიმალურად ჩაერთონ საზოგადოებისათვის აქტიურ ღონისძიებებში. ეს არის შესანიშნავი მაგალითი იმისა, როგორ კარგად თანამშრომლობს კერძო სექტორი სახელმწიფოსთან და ყველა მოქალაქეს ექნება საშუალება, რომ კონდეთ წვდომა ელექტრონულ წიგნებზე და აუდიო წიგნებზე. ლიჩიზე განთავსებული ელექტრონული წიგნების ხელმისაწვდომობისათვის აუცილებელია მომხმარებელი დარეგისტრირდეს საიტზე. ამის შემდეგ სამკითხველოს გვერდზე უნდა შევიდეს, სადაც სამკითხველოს ერთთვიანი პაკეტი უფასოდ დახვდება. წინგელი სპორტის სიახლეები და შემდეგ ამინდის პროგნოზი ჩვენ კი შევხვდებით ორშაბათს საღამოს 8 საათზე. ორშაბათამდე.